ოქტომბერი. აი ჩემი ოქტომბერი. ჩემი სიმწვანე შეპარული ოქტომბერი. ჩემი ვერ გაკვეთლებული ოქტომბერი. ჩემი ბავშვობა გაუხუნარი ოქტომბერი. ჩემი გაზაფხულით სავსე ოქტომბერი. ჩემი ემოციებით სავსე ოქტომბერი. კალათაში მწვანე ფოთლებ ჩაყრილი ოქტომბერი. ცხოვრების დასაწყისში მდგარი ოქტომბერი. 16 წლის გოგოს გულისნაირი ოქტომბერი. რეალობას ვერ შეწყვილებული ოქტომბერი. ციფეხილის ნაცვლად ჩიტების შხურტულით სავსე ოქტომბერი. ციფეხილის ნაცვლად ყვავილობის სუნით სავსე ოქტომბერი. თავდაყირა დაყენებული ოქტომბერი. პოეტის ოცნებებით სავსე ოქტომბერი. პოეტის აპრილებით სავსე ოქტომბერი. ჭკუიდან შეშლილი ოქტომბერი. ერთ დიდ ტაბლაზე დაგიდე და ვახშმად მოგართვი. ახლა უკვე შენი საქმეა. ჩემი სულის მწვანე ფოთლებით როგორ გააფორმებ დღევანდელ საღამოს. ოდნავ მზიანს, ოდნავ მოწყენილს. როგორ გადაკვეთავს ერთმანეთს ჩემი და შენი რეალობა. როგორ შეეწყობა ერთმანეთს ჩემი და შენი ოქტომბერი. შენს პრაქტიკულ წარმოდგენებს, შენს საშემოდგომო მოსავალს, როგორ დაამშვენებს ჩემი თავდაყირა დაყენებული სამყარო. როგორ დაისვამს უფრაზე პირისპირ ჩემს ყვავილებით დაფოთლილ სხეულს და მოგეწონები, როცა თვალებიდან აპრილის მერცხლები ამიფრინდებიან. დაალაგე შემოდგომის ხილის უფრაზე. მიმიპატიშე. მოვალ. დავჯდები და მოგიყვები. რას გრძნობ? როდესაც მწვანე ფოთლების მოსავალი ყვირილით მიხმობს. იღმა შიორაშვილი. Octobre. Voici mon octobre. Mon octobre qui s'imprègne de vert. Mon octobre qui n'arrive pas à jaunir. Mon octobre d'enfance éternelle. Mon octobre plein de printemps. Mon octobre plein d'émotions. Octobre aux feuilles vertes amassées dans un panier. Octobre du début de la vie. Octobre pareil au cœur d'une fille de 16 ans. Octobre non appareillé à la réalité. Octobre plein de gazouillements d'oiseaux. En place de fruits mûrs. Octobre plein du parfum des fleurs, en place de fruits mûrs. Octobre renversé. Octobre plein de rêves de poètes. Octobre plein d'avril de poètes. Octobre désaxé. Je te l'ai mis sur un grand plateau pour ton dîner. Maintenant, c'est à toi de décorer aux feuilles vertes de mon âme cette soirée légèrement ensoleillée, légèrement triste, de faire se croiser nos réalités, d'appareiller ton octobre au mien, d'embellir tes idées pratiques, ta récolte automnale par mon univers. Renversé, de mettre sur la table face à toi mon corps tapissé de fleurs et de m'aimer quand les hirondelles d'avril s'envoleront de mes yeux. Dispose les fruits d'automne sur la table et invite-moi. Je viendrai m'asseoir et te dire ce que je ressens quand la récolte de feuilles vertes m'appelle à haute voix.